ეს მზერა, ეს სახე იყო შთამაგონებელი ჩემთვის. ფრანგი დრამატურგი სოფი მერსერონი ნათელა გრიგალაშვილის ერთ-ერთ ფოტოს გვაჩვენებს, რომელიც მისი პიესის ინსპირაციის წყარო გახდა. ნათელა გრიგალაშვილის რამდენიმე ფოტო მქონდა ნანახი, მაგრამ ეს სახე იმდენად შთამბეჭდავი აღმოჩნდა, რომ მივხვდი ძალიან კარგი იქნებოდა პერსონაჟი დაწყებულიყო აქედან, როგორც ამოსავალი წერტილი პერსონაჟის განვითარებისთვის. ჩემს პერსონაჟს ჰქვია მიშკა, სწორედ ეს ფოტო იყო შთამაგონებელი ჩემთვის. მოზარდები სოფი მერსერონის შემოქმედების ერთ-ერთი მთავარი თემაა. მისი პირველი ნაწარმოები „აპრილი“, რომელიც არაერთი მნიშვნელოვანი საბავშვო ლიტერატურული ჯილდოს მფლობელია, სწორედ უდედოდ დარჩენილი პატარა გოგონას „ავრილის“ ამბავს გვიყვება. Je te regarde toi quand je réponds. Თავარი თემა, რის შესახებაც ვწერ ჩემს პიესებში, ეს არის ენა. კომუნიკაციის ნაკლებობა ახალგაზრდებს შორის. მე მოზარდებზე ვწერ, როგორი რთულია მათთვის ერთმანეთთან ურთიერთობა და როგორი რთულია მათი ყოფა ამ სამყაროში. სოფი ჩვენს დედაქალაქს მწერალთა სახლისა და იუნესკოს პროექტის თბილისი წიგნის მსოფლიო დედაქალაქის ერთობლივი საერთაშორისო სარეზიდენციო პროგრამის ფარგლებში სტუმრობს და როგორც გვიყვება გადაწყვეტილების მიღებიდან თვითფრინავში ჩაჯდომამდე, იმდენად ცოტა დრო იყო, რომ საქართველოს შესახებ ბევრი ვერაფრის გაგება მოასწრო. ჩამოვედი როგორც ბავშვი, თითქმის არაფერი ვიცოდი. ნანახი მქონდა მხოლოდ ფოტოები, ძალიან საინტერესო ფოტოები და სწორედ ამ ფოტოებით ვიცნობდი საქართველოს. ეს იყო კავკასიის, საქართველოს მომთაბარე ხალხის ცხოვრება. ნათელა გრიგალაშვილის ფოტოები მქონდა ნანახი, მეტი ფაქტობრივად არაფერი ვიცოდი. აქ ხომ იმისთვის ჩამოვედი, რომ წერო. იდეა ეს არის და როგორც საწყისი, როგორც ამოსავალი წერტილი ძალიან კარგია, რომ ახლა აქ ვიწყებ საქართველოს გაცნობას. საქართველოსა და თბილისის გაცნობაში კი მას ქართველი მწერალი და მთარგმნელი ირმა ტაველიძე ეხმარება. ირმა სწორედ ის ავტორია, რომელიც გაცვლითი სარეზიდენციო პროგრამის ფარგლებში აპრილში სოფის მშობლიურ ქალაქ ნანტს ესტუმრება. მე და სოფის გვაქვს ერთი სიყვარული, ეს არის თეატრი. თეატრზე ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ და უფრო თეატრზე ვლაპარაკობდით ვიდრე ლიტერატურაზე. სოფი არის დრამატურგი, წერს პიესებს. ეს გამოცდილება მეც მაქვს და მაინტერესებდა ის, როგორ მუშაობს ამ პიესებზე. საინტერესო რაღაცები მითხრა. ათუ ხმამაღლა კითხულობს წერის დროს, ნაწერს ხმამაღლა კითხულობს, იმიტომ რომ წარმოიდგინოს სცენაზე როგორ გაისმება ეს სიტყვები. ორივე ავტორი თანხმდება, რომ მსგავსი გაცვლითი პროგრამები ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილებაა მწერლისთვის. ახალი გარემო და ახალი ადამიანები განსხვავებულ თვალსაჩინოს და შემოქმედებით ასპარეს ხსნის. ყოფილვარ სხვადასხვა სარეზიდენციო პროგრამის მონაწილე და ვიცი ეს ტრასიკეთია, როგორ გამდიდრებს, ხედავ საკუთარ თავს სხვა ადგილას, სხვანაირს. საფიქრალი მიყვება რა თქმა უნდა, მაგრამ იცვლება ხედვა, ხედვის კუთხე და თვითონაც მაინტერესებს სად წავალ, რა მიმართულებას ავირჩევ, ვგულისხმობ ჩემს ნაწერში. როცა სხვა ქვეყანაში მიდიხარ, სრულიად სხვა კულტურა და გარემო გვხვდება და ეს რაღაცნაირად თავდაყირა აყენებს ყველაფერს და ეს ძალიან კარგია, რომ ერთ დღესაც თავდაყირა დგება ყველაფერი. ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი იყო ირმასთან შეხვედრა. ეს ისეთი ამბავია, რომელიც დარჩება ჩემს ცხოვრებაში და გაგრძელდება. ფრანგმა დრამატურგმა ახალი პიესის სათაურს სწორედ ირმა ტაველიძესთან ერთად თბილისში სეირნობისას მიაგნო. ორ პროექტზე ვმუშაობ. პირველი პიესა, როგორც გითხარით, King's Landი ქვია და მეგონა რომ დასრულებული იყო, თუმცა თბილისში ჩამოსვლის შემდეგ მივხვდი რომ კიდევ სჭირდება გადამუშავება. ხოლო მეორე პროექტი არის პიესა, რომელიც პარიზელმა რეჟისორმა შემიკვეთა. ეს პიესა მომავალ წელს დაიდგმება და სათაურს თბილისში მივაგენი. როცა ირმა ტაველიძესთან ერთად სეირნობისას გაყინულ კუსტბაზე აღმოჩნდი და გადავწყვიტე რომ ჩემს პიესას ერქმევა გაყინული ტბა. თბილისიდან ნანტში სოფი მერსერონს პიესის სახელთან ერთად ძალიან ბევრი და არაერთგვაროვანი ემოციები მიაქვს.
მისი აქ ცხოვრება იმდენად დატვირთული იყო, რომ ჯერჯერობით უჭირს ერთი მთავარი ამბავი გამოკვეთოს, რომელსაც საფრანგეთში დაბრუნების შემდეგ მეგობრებსა და ოჯახის წევრებს საქართველოზე მოუყვება. გვპირდება, რომ ამაზე თვითფრინავში იფიქრებს. იქნებ აქ ცხოვრების რომელიმე ეპიზოდი ნათალა გრიგალაშვილის ფოტო გმირის მსგავსად. მისი ახალი პიესის ინსპირაციაც გახდეს და ასე აღმოჩნდეს თბილისი ფრანგულ სცენაზე.